როდის გიხდით ტექნიკური წუნისთვის, მოკლედ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ღამურის და გველის სხვადასხვა შტამის კორონავირუსის შერწყმის შედეგად მოხდა ამ საკმაოდ აგრესიული მუტანტის წარმოქმნა, რომელმაც დაიწყო უკვე ადამიანზე გადასვლა, რაც აქამდე არ ხდებოდა. ფიქრობენ, რომ ესეთი დასნევოვნებული გველებით იკვებებიან ისეთ ჩინელები და მოხდა იქიდან, ესე იგი, ამ ვირუსის მოხვედრა ადამიანში, ხო, იმ ქალაქში, სადაც ეს ყველაფერი დაიწყო და მოხდა. იცით, რომ ეს ქალაქი კარანტინშია, დახურულია, 11 მილიონიანი ქალაქია. და ესე იგი, კიდევ ერთხელ ვერ ხსნიან რატო მოხდა ეს ყველაფერი. შესაბამისად, იმიტომაც არა აქვთ საშუალებები, რომელიც შეიძლება რომ შეფერხდეს ამ ვირუსის გავრცელება. საერთოდ გეტყვით, რომ ვირუსის საწინააღმდეგო საშუალება კაცობრიობას პრაქტიკულად არ აქვს და ყველა ვირუსული ინფექცია მეტად თუ ნაკლებად რჩება ორგანიზმში და ადამიანი ბოლომდე მას ვერ კურნავს, იმიტომ რომ აზრია ასეთი, რომ ვირუსი საერთოდ არ არის დედამიწის მაცხოვრებელი, ის არის საიდანღაც ჩამოსმული ან ჩამოსული. და მით უმეტეს ესეთი ფორმით, როდესაც დაიწყო ესეთი მუტაცია და დაიწყო ვირუსმა ესეთი სისწრაფით გავრცელება და ამდენად აგრესიულია, ამიტომაც არის ესეთი პანიკა მსოფლიოში. და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სირთულეა, რაც კი რამე კაცობრიობას აქამდე ქონია ბოლო პერიოდში. მე გეტყვით, რომ ის მოსაზრება, რომ აი თქვათ, ეხლა იქ ჩვენ ნაკლებად ვართ რისკის ქვეშ და იქ აეროპორტში ვიღაც ექიმებს აგზავნიან, ნუ ყველაფერი, მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რა, არ ვემხრობი ხოლმე მთავრობების მიერ რაღაც ადამიანებისთვის ინფორმაციის არ მიწოდებას ან მიჩქმალვას ან რაღაც ყველაფრის არ თქმას. პირიქით, კაცობრიობა და მოსახლეობა უნდა იცოდეს რეალურად რა ხდება, თუნდაც იმიტომ, რომ უფრო ყურადღებით იყვნენ, უფრო მეტად დაიწყონ საკუთარ თავზე ფიქრი და საკუთარ დაცვაზე. აქვე გეტყვით, რომ აეროპორტში ექიმების გაგზავნა, ეს არის აბსოლუტურად რაღაცა უაზრო ხრიკი, იმიტომ რომ თუ თვითმფრინავში მოხდა დაავადებული ადამიანი, ჩათვალეთ, რომ თვითმფრინავში მინძის ყველა დაავადდება, იმიტომ რომ ჩინეთიდან სანამ თვითმფრინავი ჩამოფრინდება საქართველოში, მან ერთხელაც დააცევინოს და დააყოლოს, ჩათვალეთ, რომ პრაქტიკულად ყველას გადადებული აქვს ეს ვირუსი, ხო? მე აქვე მოგიყვებით, მე საერთოდ როგორ უნდა დაიცვათ თავი და რა გააკეთოთ, მაგრამ აქვე გეტყვით, რომ ანუ ის ყველაფერო იქ აეროპორტში ვიღაცა დახტება და ტემპერატურას გაუზომავს და ამ შემდეგ ტყვილია. ჯერთი ინკუბაციური პერიოდი აქვს მინიმუმ 1 დღე და ის თვითმფრინავიდან რო ჩამოემას არაფერი არ ეტყობა, საერთოდ არანაირი სიმპტომატიკა არ აქვს და ის სახში ისე წავა და იქ დაეწყება ეს ყველა პრობლემა, ხო? გამორიცხულია ამის კონტროლი აეროპორტში და სადაც გინდათ. ყველაზე კაი ვარიანტი არის ის, რომ მოსახლეობამ თვითონ დაიწყო საკუთარ თავზე ფიქრი, საკუთარ თავის დაცვაზე და პირველ რიგში ეს არის ჰიგიენური წესების დაცვა. მე გეტყვით, რომ ნიღბების გაკეთება, ეს არის რაღაცა 1/13, 1/14 ვარიანტი თავდაცვისა. იმიტომ რომ გეტყვით, რომ ვირუსები უმეტეს შემთხვევაში ორგანიზმში ხდება არა სასუნთქი გზებით, არამედ კუჭნაძლავის სისტემით. მე აგიხსნით რატო. როდესაც ადამიანი დაავადებულია ვირუსით, მათ შორის ეს არა მარტო კორონავირუსი ეხება, არამედ ეხება ვთქვათ ღორის გრიპს, იმებს, ეს ყველა გრიპები რაც არის და ისიც არა საკმაოდ დიდი ხიფათია რომ იცოდეთ, ხო? იქაც ხდება დაავადებები და ადამიანების დაღუპვა. ჯერ სანამ კორონავირუსი მოხდება საქართველოში, აგვაქვს ეხლა ამ ვირუსის აფეთქება და საკმაოდ ძიმე მდგომარეობა. მე გეტყვით, რომ ადამიანი როდესაც იწყებს ხველებას ან ცემინებას, ესე იგი სასუნთქი სისტემიდან ვირუსები ზოგ შემთხვევაში 8-10 მეტრამდე ვრცელდება, ხვდებით? ამ დახველების და დაცემინების მომენტში ადამიანი ამ ვირუსებს ისურის 8-10 მეტრის მანძილზე. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ავტობუსში ზის ვირუსი დაავადებული ადამიანი, მან დაიწყო ხველება ან ცემინება. წარმოიდგინეთ, რომ თითქმის მძღოლის სკამამდე მიდის ეს ვირუსები და ნერწყვთან ერთად, ხო, ჰაერწვეთოვანი გზით როც გადადის, ნერწყშია შეწონილი, ნერწყვთან ერთად ილექებას სახელურებზე, სკამზე, ხვდებით? ხელი რომც არ მოგინდოთ სახელურ სკამზე რომ დავბზანდებით და თქვენ ტასასმელზე გადავა ეს ვირუსები, მერე მობზანდებით სახში ამ ტასასმელს, დაждდებით სკამზე ან საწოლზე, შემდეგ კი გამოიწვით ამ ტასასმელს, არა საწოლზე და სკამზე გადავიდა ეს ვირუსი და როდესაც თქვენ დაწვევით საწოლში და სულ არ ფიქრობთ რომ თქვენ საწოლზე ზეწარზე და საბანზე ეს ვირუსებია დატოვებული, საღამოს აიღებ და საწოლში ტელევიზორის ყურებით თქვა ვაშს მიირთმევთ, ხო? ჩათვალეთ რომ ეს ვირუსები თქვენ გადაყლაბეთ საკმაოდ დიდი რაოდენობით. ამ შემთხვევაში ირთვება ესეთი ფაქტორი, რომ თუ მით უმეტეს თქვენი კუჭნაწლავი წყობში არ არის და არის სერიოზული დისბაქტერიოზი, ხიფათ იმისი, რომ კუჭნაწლავში მოხვედრილი ვირუსი უფრო მალე იმოქმედებს და უფრო მძიმე ფორმით განვითარდება, უფრო დიდია იმასთან შედარებით, ვისაც კუჭნაწლავი წყობში აქვს. ანუ გარდა იმისა, რომ ჰაერწვეთოვანი გზით შეიძლება გადაკეთოთ,
ძალიან დიდია ხიფათი გადაგედოთ არასუფთა ხელებით, ხვდებით? ამიტომაც ყველაზე მთავარი მომენტი, სხვა შორის ადრე იმნაძე თუ არ ვწდები შაშა თუ შაშაცი თქვა, რომ გრიპთან დაკავშირებით თუ გინდა თუ თავი დაიცვათო, ხელი იბანეთ ხშირათო, მაგრამ მე აქ მოუწოდებ ექიმებს და მათ შორის იმნაძესაც, რომ უფრო დაწვრილებით უნდა ახსნან ხოლმე, იმიტომ რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ვერ ხვდება რას ნიშნავს, ხო, მესმის, იმიტომ რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი არ არის ექიმი, არ აქვს სამედიცინო განათლება. ხელის დაბანა გონია, რომ ეს ჩვეულებრივი პროცედურაა. ამ ინფექციების დროს ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პროცედურა. რაც არ უნდა გააკეთოთ, ნებისმიერ ვარიანტში იბანეთ ხელი. დაიჭირეთ ფული ხელში, რაღაცა გადაიხადეთ, აუცილებლად იმ ხელით არაფერი არ გააკეთოთ. თუ ქუჩაში ბრძანდებით, მაღაზიაში გადაიხადეთ რაღაც თანხები და შემდეგ მობილურზე დაგირეკეთ და გიპასუხეთ, სახში რომ მობრძანდებით, მობილური ტელეფონი გაწმინდეთ. სასურველია სპირტით. ანუ მიხვდით რა არის, ეს ყველაფერი გროვდება სადღაცა, ტანსაცმელზე, მობილურზე, თქვენ თმაზე, თუ დაუშვათ იმ ავტობუსში ბრძანდებით და უკანარიგებიდან ვიღაცა ახველებს და აცემინებს, ჩათვალეთ, რომ ის ვირუსები თქვენ თმაზე, თავის თავზე, ტანსაცმელზე, ყველაფერზე ლაგდება. ანუ გადაცემის გზა არ არის მარტო ჰაერწვეთოვანი. თქვენ იღავს თუ გაიკეთებ და გონიათ, რომ სრულიად დაცულები ხართ, ამ დროს ეს ვირუსები მოტანილი გაქვს სახში და განლაგებულია სკამზე, დივანზე, საწოლზე, ყველგან, რასაც ვერ ხედავთ. და მით უმეტეს, ოდესაც შესაბამისი პირობები აქვს ვირუსს, ის საკმაოდ დროის განმავლობაში ცოცხლობს. თუმცა პირდაპირ მზის შუბზე წამებში იღუპება და იმიტომაც არის, რომ ვირუსული ინფექციები უკვე გაზაფხულის მოსვლასთან ერთად უფრო ნაკლებად იქნება სახიფათო, იმიტომ რომ მზის სხივი საკმაოდ კარგად კლავს მას. მაგრამ იქამდე იქნება ეს პრობლემები, თქვათ ეს ორი თვე არის საკმაოდ კრიტიკული, სადაც მარტის შუა რიცხვებამდე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში ყველამ დაიცვას ჰიგიენის წესები და სახში მიბზანებისთანავე ტანსაცმელი გაიხადოთ, მაქსიმალურად შეეცადოთ, რომ ჰიგიენური წესები იცვათ, ხელები იბანეთ ყოველთვის და ნუ რა თქმა უნდა ნიღბებით, როდესაც ესე იგი ქუჩაში და მასობრივი შეკრების ადგილებში ბრძანდებით. საერთოდ კულტურა ითხოვს იმას, რომ ის ადამიანები, ვინც აცემინებენ და ახველებენ, იმათ უნდა ეკეთოთ პირველ რიგში ნიღაბები, მაგრამ ნუ სამწუხარო ჯერა ეს კულტურა ჩვენამდე არ მოსულა. კი ვცდილობთ, რომ ევროკავშირში შევიდეთ და ევროპელები გავხდეთ, მაგრამ ევროპულ აზროვნებამდე ჯერ ბევრი გვიკლია. ეხლა რა შეეხება იმას, თუ რა უნდა ქნათ, რომ თქვათ თქვენი ორგანიზმი მომზადებული იყოს ამისთვის და თუნდაც დაავადების შემთხვევაში უფრო იოლ ფორმებში გადაიტანოთ და არ იყოს სიცოცხლისთვის საშიში ეს ვირუსული ინფექცია, ანუ არ იყოს მომაკვდინებელი. პირველი რაც უნდა გააკეთოთ, ეს არის თქვენი იმუნური სისტემა და მათ შორის თქვენი კუჭნაწლავის სისტემა, უნდა მოაწესრიგოთ თავიდან ბოლომდე. მე გეტყვით, რომ მედიკამენტებით ეს ყველაფერი არ კეთდება. თქვენ მოგწონთ ეს თუ არ მოგწონთ, ვიღაცას მოწონს თუ არ მოწონს, ესეა. ერთადერთი საშუალებები ეს არის ნატურალური ბუნებრივი საშუალებები და თქვათ ბევრი მეუნებ ხა მომწერეს კიდევაც, რომ იცით, ხა სისხლის პროდუქტებიო ძვირიაო, ვერ მყიდულობ და შემდეგ. მე გეტყვით, რომ ყველაზე იაფიანი პროდუქტი სადღაც ღირს 65-70 ლარამდე. მე არ ამგონია, რომ მოსახლეობის 80%-ზე მე 80%-ს მაინც არ შეეძლოს თქვათ პოდარგოპლასის კიდვა, რომელიც 100 კაფსულას შეიცავს და დღეში ერთი კაფსულაც უკვე პროფილაქტიკური დოზაა და გეყოფათ 100 დღე და 100 დღეში მოვა გაზაფხული და უკვე ეს რისკები შემცირდება. ხო, ძალიან მეეჭება მოსახლეობის 80%-ს ამის შესაძლებლობა აქვს, იმიტომ რომ რო უყურებ რამანქანები დადიან ეს ადამიანები და რო უყურებ ტოტალიზატორები, კაზინოები აშენდნენ და სტატისტიკა რო იცოდეთ, რამდენი ფული ხარჯება გასართობ ბიზნესში საქართველოში, გული გაგიცნებოდა. ძალიან მეეჭება, რომ ამის საშუალება არ ქონდეს მოსახლეობას. ვისაც არა აქვს ამის საშუალება, ნუ ისიც ძვირია, რაც უნდა გითხრათ, ეს არის თქვათ ნატურალური საშუალებები. ეს არის კოჭა, ქერო ჯინჯერს ეძახით. ეს არის თქვათ ნატურალური ვიტამინები, ხო, ხილიდან და ბოსტნეულიდან, თუმცა ისინი ისეთი ეფექტურები არ არის როგორც იმუნომოდულატორები, რომელიც აქვს კომპანია სისელს, მაგრამ თუ დაუშვათ მაინც თulit, რომ იმისთვის ფული არ გაქვთ და გინდა სხვანაირად დაიცვა თავი, არის თქვათ სხვა საშუალებები, ეს არის მცენარეული საშუალებები და ერთ-ერთი მათ შორის არის კოჭა, რომელსაც აქვს თქვათ რაღაც ანტიპარაზიტული, ანტიბაქტერიული მოქმედება, თუმცა არც ისე ძლიერი, თანაც იმდენს ვერ შეჭამთ. ამავე დროს მეორე საშუალება ეს არის ნიორი და ხახვი, იმასაც შესაბამისად რა ვიცი რამდენ შეჭავთ, მაგრამ თუ დაუშვათ სისხლის პროდუქტებს არ იყენებთ, ეს მაინც გამოიყენეთ. თუმცა გარანტია იმისი, რომ ეს რაღაცნაირად გადაგარჩენ, ძალიან დიდი არ არის. რა შეეხება სისხლის პროდუქტებიდან მეორე მეკითხება რა გამოვიყენოთ, ყველა იმუნომოდულატორი რას კი სისხლს აქვს, ეს არის. და ამავე დროს ხო სანამ გადავალ მოდულატორებს აქვე გეტყვით, რომ
სასუნთქი გზების ინფექციების დროს მთავარი ფაქტორი წამყვანი არის სისხლის მიმოქცევის და ცირკულაციის ნორმალურ მდგომარეობაში ქონდა. განსაკუთრებით ჰიპატერი იმ ადამიანებს, ვისაც ცირკულატორული პრობლემები აქვს, თქვათ სისხლი გასქელებული აქვს, აქვთ თრომბები, აქვთ თქვათ ხოლესტერინი მაღალი, მათთვის კიდე უფრო მეტია რისკები. ამიტომ, როდესაც ვირუსული ინფექციების საწინააღმდეგო პროფილაქტიკური ღონისძიებები ჩაატაროთ, ამავდროულს ფილტვებში ცირკულაციაც უნდა გავაუმჯობესოთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, თუ დაუშვათ გამოიყენებს ისეთ პროდუქტებს, ეს არის ეთერნითი, რომელიც გარდა ანტივირუსული ეფექტის ამადო სისხლს ათხელებს და ცირკულაციას აუმჯობესებს. ეს არის ფუკოიდონი, ეს არის ყველაზე ძლიერი პროდუქტი, ეს არის ევენჯერი და მე გეტყვით, რომ ევენჯერში 240 კაფსულა და დღეში ერთი კაფსულა პროფილაქტიკური დოზა და ერთ ადამიანს ყოფნის 8 თვე. ეს არის პოდარკოპლასი, რომელიც ასევე ერთ-ერთი ძლიერი საშუალება. ეს არის ინფლუენსა, რომელშიც შედის ლაქტოფერინი, ხო, დედის რძეში შემავალი იმუნომოდულატორი, ძალიან ძლიერი საშუალება. ეს არის გარლიკი, რომელიც აქსისას და საკმაოდ იაპიღირს და 100 კაფსულა შეგნით და ეს არის სუპრადეტოქსი, ასევე ანტიპარაზიტული, ანტივირუსული საშუალება და ეს არის ბალანს D, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ დისბაქტერიოზი არ იყოს თქვენ ნაწლავებში, როდესაც ვირუსი ხვდება კუჭნაწლავის სისტემაში, ბარიერი, რომელიც მას ებრძვის, ეს არის ჩვენი ნაწლავები, სადაც არის ჩვენი ბიფიდოლაქტობაქტერიები, ნაწლავის ჩხირი და ბალანსზე ზუსტად ამას აკეთებს. აქვე მინდა იგითხრათ პროფესორმა ალექსანდრე თავარდგილაძემ ორი დღის წინ დადო სტატია, რომ ესე იგი ანტისიმსინური მკურნალობის სხვადასხვა ფორმების დროსო განსაკუთრებით რთულდება სიტუაცია და უფრო ნაკლებ ეფექტურია მკურნალობა, როდესაც არის დისბაქტერიოზიო და თქვა ნაწლავებში ფლორა არ არის ადეკვატური, ანუ არის დისბაქტერიოზიო. ერთი კიდევ ერთი მაჩვენებელი იმისი და კიდევ ერთი რატომაც მე ვაძლევ მარიამს ბალანსდეს და საერთოდ ონკო პაციენტებს თავაზობ, ზუსტად ეს არის ბალანსდეს, არა აქ ანალოგია, ეს არის ერთადერთი ნატურალური პროდუქტი, რომელიც შეიცავს ცოცხალ ადამიანის ბიფიდოლაქტობაქტერიებს და კიდევ ბევრ კომპონენტს, რომლითაც კიდევ უფრო აძლიერებს ჩვენ ნაწლავურ იმუნიტეტს. ამიტომ აი ეს ყველა პროდუქტი ჩამოგითვალეთ. ამავე დროს ძალიან ეფექტური არის 4 რესტორე, ფორ რესტორი, რომელსაც ასევე აქვს ძალიან კაი იმუნომოდულაციური მოქმედება, არამედ მას აქვს ამავე დროს ენერგეტიკაზე მოყავხართ, ხოლესტერინი გამოაქვს, ციркуляციას აუმჯობესებს. ამ 4 რესტორეც ძალიან მაგარი პროდუქტია. ჩვენ და სასიკეთო ჯერჯერობით ამ პროდუქტებზე რესურსი გვაქვს და თუ ძალიან დიდი გასავალი არ ექნება, სადღაც თებერვლის ბოლომდე უნდა გვეყოს, მაგრამ ნუ გააჩნია რა რაოდენობის მოხმარება იქნება და რა ვიცი, ჩვენ მაქსიმალურად შევესებთ, თუ დავინახავთ რომ მოთხოვნა არის, ჩვენ კიდევ უფრო სწრაფად ვიცით რომ ექსპრეს პოსტებით UPS-ით ჩამოგვაქვს ეს პროდუქცია, იმისთვის რომ ჩვენ მოსახლეობას მაქსიმალურად გვერდში დაუდგეთ. ნუ მე ახლა კიდევ ერთხელ მინდა მოგმართოთ ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ კოლეგებს, ჩვენ კონსულტანტებს, რომ პირველ რიგში იზრუნეთ საკუთარ ოჯახებზე, საკუთარი ოჯახის წევრებზე. აუხსენით კონკრეტულად, რატომ არის ეს პროდუქცია ასეთი მნიშვნელოვანი თავდაცვის მიზნით. იმიტომ რომ დაემართოთ მათ ვირუსი, ხიფათი იმისი, რომ ეს იქნება მომაკვდინებელი, არის ბევრად ნაკლები და თითქმის ნუ ნოლამდე დაყვანილი. შეიძლება გადაიტანონ ეს ვირუსი, მაგრამ გადარჩებიან. ამიტომაც არის ასეთი მნიშვნელოვანი ეს პროდუქცია. მე მინდოდა უბრალოდ ეს ყველაფერი მომემართა და მეთქვა თქვენთვის და კიდევ ერთხელ, ხო, რომ ნებისმიერი სხვა ფორმის თქვა დაცვა და რაღაცა ნაკლებ ეფექტურია, მედიკამენტოზურ მკურნალობა საერთოდ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ვერაფერი ვერ იპოვეს ამ ვირუსის, კორონავირუსის საწინააღმდეგო. ნუ ტამიფლუ კაცმა არ იცის რა სიზავს და ნუ ტამიფლუც ეს არის, როდესაც უკვე ემართება ადამიანს, მერე ირთვება და მერე რა იქნება და რა სისწრაფით იმოქმედებს, ღმერთმა უწყის ისიც, რომ ძალიან სწრაფად მძიმდებიან პაციენტები, ხო, ყოველ წუთას და ყოველ საათობრივად, ესე იგი რაოდენობა დაავადებულების იზრდება და მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთის მთავრობა ყველაფერს აკეთებს და ეს არის каранტინი არ უშვებენ და ასე შემდეგ, მაგრამ იცით რომ ეს საკმარისი პროცედურა არ არის, ყველას ეხა ბოლომდე ვერ ჩაკეტავენ ადამიანებს, რომლებიც თავის სამშობლოში ბრუნდებიან, იმათ რა უგზავნო დაბრუნებას, მაინც ესე იგი ის რომ აი ჩვენ არაფერი გვემუქრება, ეს ყველაფერი ზღაპარია სამწუხაროდ. ამიტომ მაგას ჯობია რომ ვიყოთ დაცულები, ვიყოთ ინფორმირებულები,
განათლებულები თავდაცვის მიზნით და ჰიგიენური საშუალებების გამოყენების მიზნით. ანუ პირველ რიგში ნიღბების გარდა აუცილებლად იბანეთ ხელები, სახში რომ იბრძანდებით ტანსაცმელი იმ წუთას გამოიცვალეთ, იმ ტანსაცმლით გარეთ ნამყოფი ტანსაცმლით ნუ ჩამოჯდებით საწოლზე, სკამებზე და ნუ დაიწყებთ ამით სიარულს. პირველ რიგში ეს არის ტანსაცმლის გამოცვლა, ხელების დაბანა და ნუ თუ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ თუ შეგიძლია და გემეტებაც საკუთარი ჯანმრთელობისთვის გვაქვს იმუნო მოდულატორები, რომელიც ალბათობას მკვეთრად შეამცირებს, რომ დაგემართოთ და რომც დაგემართოთ, იქნება საკმაოდ იოლ ფორმებში ეს ყველაფერი. აი ეს მოკლედ რაც შემეძლო ახლა მეთქვა, ინფორმაციას სულ ერთავად ვაკვირდები, თუ რაღაცა მექნება სიახლეები კიდევ შეგატყობინებთ. დანარჩენი მაიც მოუწოდებ მთავრობას, რომ უფრო ადეკვატურები იყვნენ, უფრო მეტი დაფინანსება უნდა ეხლა პროფილაქტიკურ ორგანიზებებს, ხალხს დაუდგენ გვერდში და კიდევ ერთხელ ხო ეს აეროპორტში ვიღაცის გასინჯვა, ეს არის ზღაპრები, ხვდებით რომ ამას ჯობია რომ პირიქით მოსახლეობასთან დაბეჭდო ბუკლეტები, მისცენ ინფორმაცია, ილაპარაკონ სიმართლე, ჯობია და ადამიანები უფრო მეტად შეძლებენ საკუთარი თავის დაცვას. მადლობთ ყურადღებისთვის და თუ რამე კითხვები გექნებათ მოგწერეთ და ჩვენ აუცილებლად გიპასუხოთ მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.